ეს იგი როგორც კი აი ჩვენ რაღაცა დოზით გვაქვს მიახლოება ფლირტი ნატოსთან იმ წუთასვე რეაქცია არახამებს და გვაქვს სამწუხაროდ განცხადებები რომლებიც ძალიან სერიოზულად იძლევა განგაში საფუძველს. როგორც კი ეს ვიზიტი შესახებ გაკეთდა განცხადება ჩვენ ნახეთ დღეს ეგრეთ წოდებული ეს სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა თუ რაც არის ნუ სეპარატისტული სტრუქტურა რომელშიც გაკეთდა კვლავ ესე იგი ის განცხადება რომ აი ისინი შეერთებას ითხოვენ რუსეთთან ამაზე მე ესენი გამოხტნენ ეს ნაც პროპაგანდისტები რომ როგორ ხელისუფლება არაფერს არაკეთებს ამისათვის ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ ძალიან ახლოს ვიყავით ტერიტორიების საბოლოო დაკარგვასთან, როდესაც იყო ერთი მომენტი, აი იყო შეერთებაზე ლაპარაკი, აღიარებაზე, მაგრამ რუსეთმა ეს პროცესი გააჩერა. ბოლო-ბოლო მე მინდა ამ ხელისუფლებას მივმართოთ კითხვა. აღარ გვინდა ეს აფხაზეთი და სამაჩაბლო? არა, თუ ჩვენ აფხაზეთს და სამაჩაბლოს ვცვლით ნატოში უპერსპექტივოდ აი ყოფნაზე, იმიტომ რომ ნატოში ისედაც არავინ არ მიგუღებს ისეთ რეგიონში გვაქვს. თუ ცვლით აი ამ სტატუსს, რომ აი უნდა ვიყოთ ნატოს კართან, შევარდნაძემ რო თქვა ჯერ კიდევ ესე იგი 2000-იანებში, რომ კარი გაგვიღეთო, თორე გავცივდებით ამ ორპირ კარშიო რა. და შევარდნაძიდან მოყოლებული ველოდებით უკვე აი ამ ნატოს კართან ატუზულები ვდგავართ. Da, უკვე რეალობა სხვა არის. Შევარდნაძის დროს სოფლიო სხვანაირი იყო, დღეს უკვე სხვანაირია. Დღეს რუსეთი ის რუსეთი არ არის. ელცინი ლოთი ელცინის ხელში რომ რუსეთი იყო და ლამის იყო რომ დაიშალა, დღეს უ სხვა რეალობა გვაქვს. რუსეთმა აგერ დავინახეთ ჩაყლაპა უკრაინა. Და ეხლა თქვენ თუ გონიათ ეს ყველაფერი ეხლა მართლა როდემდე შეიძლება გვითმინონ, როდემდე შეიძლება კერთხელ და გარკვევით გვითხრეს რომ ნატოსთან თქვენი გარკვეული მისწრაფებები არის საწინდარი იმისა, რომ ჩვენ გავატაროთ ჩვენი პოლიტიკა. არ უნდათ ამ აფხაზებს და ოსებს ნატოში. უნდათ რუსეთთან ურთიერთობა. ჩვენ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისთვის, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის ათჯერ გვითქვია და უკვე დავიღალე და უკვე აღარ წმინდა ამაზე ლაპარაკი, უკვე ამომივიდა ყელში. რომ ყველანაირად ჩვენი ქვეყნისათვის უპრიანი იქნება, რომ განვითარებისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის რუსეთთან გვქონდეს ურთიერთობა. ბოლო-ბოლო აღიარებული აქვს და შეიერთებს ამ ტერიტორიებს და მე რას იზამთ? მე გამოხვალ და აი ეს ხალხი დღეს რო აკეთებს და განცხადებას იტყვის რომ ეს არაფერს არ ნიშნავს, ჩვენ მაინც ესე იგი ვითვლებით დეიურე აფხაზეთ და სამალო ჩვენია, ეს მაგათი მიერთება, ეს არის ფორმალობაო. ეხლა უკრაინის ხელისუფლებაც მაგას იძახის რომ მაგალითად ყირიმი და ეს დონეცკი, ლუგანსკი კვლავაც მათი არის და ვირტუალურ მასში არიან სამყაროში. ესე იგი ამ TikTok-ში და სოციალურ ქსელებში უკრაინა ამარცხებს მაგალითად რუსეთს, მაგრამ რეალობა სხვა არის. მე არ ვიცი როდემდე შეიძლება ვითმინოთ აი ესეთი უგუნური პოლიტიკა რა. რუსეთისთვის ნატოსკენ რაღაცა აი კიდე ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით კიდე რაღაცას თლათ ისეთი მძაფრი არ არის რუსეთი, მაგრამ ნატო არის ბლოკი, რომელიც შეიქმნა ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ და ეხლა კიდევ მოქმედებს რუსეთის ნატო გეუბნება, რომ მე თუ დავმარცხი რუსეთთან უკრაინაში, ეს არის ჩემი დამარცხება, უკრაინის კერა ჩემი დამარცხება. ნატო ეომება დღეს რუსეთს და ჩვენ ეხლა ხვალ ხვდებით იმ ორგანიზაციის ლიდერს, რომელიც პირდაპირ ჩართულია რუსეთთან ომში. Და ხვალ იქნება განცხადებები, თქვენ სწორად აღნიშნეთ, მე ვიცი რა იქნება განცხადებები წინასწარ, ჩვენ მისწრაფებებია ნატოსკენ, ჩვენ მივდივართ ნატოსკენ, ნატო არის საქართველოს უსაფრთხოების ქოლგა, აგერ უკრაინა დაიქცა, განადგურდა სწორედ ამ ნატოს სწრაფისკენ და რა მიიღეს ნატოში? მიიღეს. კლავაც არის იმ კარებთან, რომელ კარებთანაც ჩვენ ვართ. აქედან გამომდინარე, არ ვიცი როდემდე შეიძლება ესე ვიყოთ, მიერთებენ. Da, ამიტომაც ვლაპარაკობ, მიიერთებენ და მე გვიან იქნება. Ჩვენ ნახეთ იქ რომ როდესაც ახლა საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა, აფხაზეთის ლიდერმა ბჟანიამაც, ოსების ლიდერმა მაც ხმამისცეს მონაწილეობა მიიღეს ამ არჩევნებში. სოხუმი მოსკოვიდან ის მატარებელი
aeroportit suco aghgeba nerne ekha rua chvereben metsineba kholme khaljakhan kadrebs achvereben aik dangreuli sokhumis kadrebi ragats რაც ამ ომის შემდგომ დაიგრა საქართველოს ომის შემდგომ საქართველოს რუსეთის ომის შემდგომ და ანახებენ მერე ბათუმს და იძახიან რომ აი ეს მოგიტანათ თქვენ იმან დამოუკიდებლობა ძალიან მალე მეგობრებო ეს დანგრეული შენობები აღარ იქნება აფხაზეთში რუსეთი თქვენ გონიათ ეხა რო უნდოდეს იმ აფხაზეთს არ აღადგენ და მაგრამ ეს გაკეთება რაც გაკეთდა იგივე ყირიმში ყირიმის მიერთების შემდგომ და მერე რა კადრებს ანახებთ მაინტერესებს თქვენ გონიათ ეხლა აფხაზეთი აფხაზეთის აღდგენა გაუჭირდება რუსეთს შეხედეთ აგერ მარიუპოლში რა ხდება მარიუპოლი იყო მიწას და გასწორებული და დღეს მარიუპოლი რო იყო იმაზე ათჯერ უკეთესი არის და მე არ ვერ ვგებულობ იცით როდისმე შეიძლება ჩვენ 2012 წელს როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში გვითხრეს რომ ჩვენ დავიწყებთ რუსებთან დიალოგს და შეიძლება ტერიტორიული თქვენი აზრით ბატონ ნიკოლოზ ეხა ტერიტორიებს ახალ წარმომადგენლის დანიშნა აბაშიძის ადგილას შესაძლოა თუ არა რაი მე პოზიტიური პროცესის მაჩვენებელი იყოს ეხლა მე სიმართლე რომ გითხრა ზურა აბაშიძეს და მქონდა სამი კვირით ადრე მაგი ვიცოდი რომ იცვლებოდა უბრალოდ არ თქვი იმიტომ რომ კაცმა მითხრა რომ არ მინდაო არ გაამზოზეურეო მაგრამ ადამიანურად მითხრა ეხლა არაფერი არ შეიცვლება თუ ჩვენ ცენტრალურმა ხელისუფლებამ არ შეცვალა რა უნაკრას ეხლა თუ არ მიეცა იმას დავალება ანუ ორგვარი მოსაზრება არის რომ ერთი რომ თავად იმიტომ რომ კობახიძემ თქვა რომ ეს თვითონ მისი გადაწყვეტილება იყო აბაშიძის და თუ თვითონ მისი იყო ორი მოსაზრება ერთი რადგან არაფერი გამოვიდა ამ ფორმატისგან და 12 წელია წინ ვერ წავიდა თვითონ აღარ სურდა უკვე ამ არაფრის მომცემ ფორმატში როგორც დიპლომატს მონაწილეობა ან მეორე რაღაცა პოზიტიური ძრები იგეგმება და არ ვიცი მე არ ვიცი რა ახლა ვიცით რა შეასაქმე ახლა თუ თქვენ ერთი ახლა ვინმეს ხო არ გონია რომ ახლა იქ ოსეთის ხელისუფლებამ რომ განცხადება გააკეთა ახლა შეერთებაზე ეს გონია ოსები აკეთებენ ამ განცხადებას ოსების ენით გველაპარაკება ჩვენ რუსები ვინ ეკითხება ოსეთის ხელისუფლებას ან აფხაზეთის ხელისუფლებას რა იქნება და როგორ იქნება ამას წვითავს კრემლი და მეცინება ხოლმე ზოგჯერ რო იძახია რომ ჩვენ უნდა მოვნახოთ იქ გულები იქ სიყვარული ურთიერთობა კი კარგია კი ბატონო რომ ჩვენ ვეხმარებით აფხაზებს და ოსებს მაგრამ სულ რო გაგიჟდეთ და აფხაზები და ოსები და სიყვარული გადაირიონ ჩვენზე ჯერ წარმოუდგენელია იმიტომ რომ არ არის მათ ისეთი სიტუაცია არავინ რუსები არ მისცემენ უფლებას და მერე კიდე გავანებოთ ამ სტრუქტურასთან ამ ორგანიზაციასთან ამ ფლირტს რომელიც ჩვენ დაგვიჯდება საბოლოოდ ამ ტერიტორიების დაკვა. ნელ-ნელა უკვე ხდება ამ ანექსირება ამ ტერიტორიების. ეხლა მეტი რა უნდა? სახელმწიფო ისა რა ქვია, ვალუტა არის რუბლი. საპრეზიდენტო არჩევნები ტარდება საპარლამენტო რუსეთისა. მიმოსვლა არის, სატრანსპორტო მიმოსვლა არის. ერთი ნაბიჯი არის უკვე მიერთება უკვე და ვсё დამთავრდება ამით ყველაფერი და მე ვიღაცას ხო არ გონია რომ ჩვენ ამ ტერიტორიებს დავიბრუნებ. მაშინ მართლა უნდა მოხდეს რაღაცა აპოკალიფსი. ეხლა ვიღაცა იდიოტს გონია რომ რუსეთი დაიშლება. აი ეს მესმის მე უკვე 99-8 წლიდან რომ რუსეთი დაიშლება და იმის შემდეგ რუსეთი კი არ დაიშალა, გაიშალა რუსეთი. როდემდე შეიძლება ამ ილუზიებში უნდა ვიყოთ? ჩვენ ხო კვირდებოდით თქვენ, მე მინდა ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას მივმართო. თქვენ ხო კვირდებოდით, რომ 2012 წელს კვირდებოდით, რომ დაიწყებდით ურთიერთობას რუსეთთან. ეხლა ურთიერთობა კი დღესაც არის და ეკონომიკური ურთიერთობაა და რუსეთის ხელისუფლება აფასებს კი ბატონო იმას, რომ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობაა და ჩვენ მეორე ფრონტი არ გავხსენით, მაგრამ ეხლა ერთი ეს მეორე ფრონტი რო არ გავხსენით, პირველ რიგში ჩვენთვის არ გავხსენით, თორემ საქართველოს აღიგვებოდა პირისაგან მიწისა და მე ხა ერთი ნაბიჯი თუ წინ გადავდგი და ხუთი უკან გადმოვდგი, ამას რა აქვს? რა არავითარი მნიშვნელობა არ აქვს უკვე. იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ რა, რომ მიდის ინტეგრაცია აფხაზების და ოსების. მალე ეს წაგერთმევათ, ეს სალაპარაკო თემა, რომ იქ რაღაცა დანგრეული, აღარაფერი აღარ იქნება დანგრეული. და ბათუმზე უფრო ლამაზი იქნება სოხუმი და ბათუმზე უფრო ლამაზი იქნება კიდე სხვა ქალაქები აფხაზეთისა. თქვენ ხო არ გონიათ, რომ ეხა გაუჭირდება რუსეთში ბიზნესმენებს, რომ იქ ჩაყალაყონ ეს ჩვენი რეგიონი? დღეს არ არის უბრალოდ მაგის ეგრეთ წოდებული ბრძანება, რომ ეს გააკეთონ და როდესაც უკვე
შევა ოფიციალურად აფხაზეთთან და ღმერთმა დაგვიფაროს, ესე არ მოხდეს, გააკეთებენ და მე რო არ მინდა ამის გაკეთება. მე იტყვიან, აი თქვენ ის ჩვენ დაგვიწყებენ, ესენი კიდე იმას, რომ აი თქვენ რო იმ რუსეთზე ლაპარაკობთ, ხედავთ და ზუსტათაც იმიტომ რომ არ ქნას ეს რუსეთმა, იმიტომ ლაპარაკობ 25 წელია უკვე ამას. თქო იდიოტებო თქვენა. 25 წელია ყველა ეთერში ლაპარაკობ, ჩადი დაელაპარაკეთ რუსებს. მაგრამ ხელისუფლების ფანკლუბის წევრები რას ლაპარაკობენ, რომ იცით რა ჯერ ადრე არის, ხო დაინახეთ ამ აგენტების კანონზე რა გააკეთეს. ჩვენ ახლა რომ აი წარმოგიდგენიათ ახლა აგენტების კანონზე ახლა ეგეთი რამე ქნეს და რო ჩავიდეს ჩვენი ხელისუფალი რას იზამენ. მაშინ იცი რა რას გეტყვით? ახლა თუ არაფრის თავი არა გაქვთ, მაშინ ადექი და წადით. თუ თქვენ იმის გეშინიათ ეს ერთი მუჭა ნაძირლები რაღაცას იზამენ, მაშინ რა აზრი აქვს? მაშინ ამათ ესე იგი ამ პიდარასტების გამო ესე იგი ჩვენ აფხაზეთზე და ოსეთზე უარი უნდა ვთქვათ? მაინტერესებს ახლა ჯერ ისიც თქვენი უნარობის ბრალი იყო, თორე ის რომ გამოვიდნენ იქა ძალიან მარტივად შეიძლებოდა მაგათი შეყრა ციხეში და დამთავრება მაგ იმისი ყველაფრის. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე ლაპარაკი სააკაშვილის დროს არ ყოფილა ისეთი საშიში როგორიც დღეს არის. დამეთანხმებით ალბათ. ის რუს ტურისტებზე რომ ლაპარაკობდნენ, ეგეც გაქრა უკვე, ეგ ისა რა ქვია რაღაცა მოთავის მოწონება აღარ არის საქართველოში რუსი ტურისტები. დამთავრდა, ჩადით სიღნაღში, ჩადით მესტიაში, ჩადით იმ ტურისტულ ზონებში, ცარიელი არის სასტუმროები. მარტო ის უკრაინის დროშები აქვს ჩამოკიდებული და კარგად გაიკეთეთ ის უკრაინის დროშები. და აღარ დამთავრდა ესა, წავიდნენ უკვე, იმიტომ რომ აღარ ამოვიდა ყელში ამდენი შეურაცხყოფები და ის ტერიტორიები წავა და რო არ წავიდეს, ამიტომ ლაპარაკობთ ამ ყველაფერს. არ შეიძლება რომ ეხლა ვიღაცამ თავისი ბიზნესები რო აქვს იმ დასავლეთში, ამის გამო ეხლა ჩვენ ეხლა უარი ვთქვათ ამ ტერიტორიებზე. მე თუ მკითხავ, თვალ ჩვენი მთელი მოსახლეობა უნდა გამოვიდეს და პროტესტით უნდა შეხვდეს ამ ნატოს გენერალურ დივას, რომელიც სხვათა შორის მიდის უკვე, ეს მისი ბოლო ვიზიტია, ამოეწურა მასვა და ნორვეგიის ბანკში იწყებს, სახელმწიფო ბანკში იწყებს მუშაობას და ჩვენთან ასრულებს. აზერბაიჯანს ვერ გაუბედავენ ამას, ამ ყველაფერს, რასაც ჩვენ გვიბედავენ. ეხლა აი ამ ვიზიტის გარდა წვნებიც იყო ჩატარდა, უბრალოდ ნუ აფიშირება არ მიეც ამ ყველაფერს, ნატოს წვნები ჩატარდა. არაფერი არ იცვლება ჩვენ საგარეო პოლიტიკაში. კვლავაც ესე იგი ნატო, კვლავაც უბრალოდ ეხლა პუტინს არაგინებენ ხელისუფლებასთან, არ არიან რუსებთან და ეკონომიკური ურთიერთობა აქვთ, იმიტომ რომ ყველას თავისი ღვინის ქარხანა აქვს, სასტუმრო აქვს და ამით ხეირობენ და საქართველოს სუვერენიტეტზე ლაპარაკი არ არის საერთოდ. საქართველოს ერთიანობაზე ლაპარაკი არ არის. ვინმე საერთოდ სოხუმინა ცხინვალი ვინმეს გაგიგია თქვენ? როდემდე შეიძლება ეს ყველაფერი? ხო ალ იქნება ამაზრზენი დღე. ამაზრზენი დღე საქართველოში ბევრი არის, მაგრამ ერთ-ერთი ამაზრზენი იქნება, იმიტომ რომ ხვალ იქნება განცხადებები, რომ აი ნატო, ნატოსკენ მივდივართ, საითკენ მიდიხართ, ვისკენ მიდიხართ, მივდივართ ტერიტორიების დაკარგვისკენ. იმიტომ რომ ჩვენ კარგად დავინახეთ, აი ამ 2008 წელს არ იქნებოდა ჩვენთვის ის ტერიტორიების დაკარგვა, რომ არ ყოფილიყო ამ ნატო-ნატოს ძახილი და ნატო-ნატოს ძახილმა რომ დაგვაკარგინა ჭკუა, ხო უნდა ვისწავლოთ? საქართველოს უკრაინაში ომის დაწყებამდე ლავრომ არაერთხელ თქვა, რომ უნდა მოხდეს ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილების გაუქმება, ანუ საუბარია იმაზე, რომ იქ ჩანაწერი გაკეთდა, საქართველო და უკრაინა და მოლდოვა გახდებიან ალიანსის წევრები. ეს პირობა რჩება ხო ისე რუსეთისთვის პრობლემა, რომ ეს წერია ნატოს დადგენილებაში, რომ საქართველო გახდება ალიანსის წევრი და საქართველოს ადრე თუ კი დაუყენებენ მაგ საკითხს, რომ უნდა გადაწყვიტოს ბოლო-ბოლო რა არის მისი კურსი. ჩვენ ბოლო დროს გვესმის პოზიტიური გზავნილები რუსეთიდან, გარდა იმ გაფრთხილებებისა, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ირიბი გაფრთხილებები სამაჩაბლოს მიერთებასთან დაკავშირებით, გვესმის პოზიტიური გზავნილები არაერთხელ თქვენს. ზახაროვას განცხადება იყო ბოლოს, მანამდე თუ მერე გალუზინის, რომ საქართველოს ხელისუფლება მიყვება ასე ვთქვათ, პრაგმატულ გზას და ეს აჩენს შესაძლებლობას შემდგომი ურთიერთობების შემდგომი ნორმალიზებისთვის. აი კონკრეტულად რა არის გასაკეთებელი დღეს საქართველოს ხელისუფლების მიერ? ესე ადექი, ჩადი მოსკოვში, ესე მოწყვეტით ერთბაშად, ალბათ ხელისუფლებისთვის ჩათართულია. აი როგორ, აი რა ფორმით არის შესაძლებელი და რა აკავებს ხელისუფლებას? თქვენ ახსენეთ
შიგნით აურევენ აქ რაღაც, ანუ ეგ არ მგონია, რომ მარტო ეგ იყოს. რაღაცა სხვა ფაქტორებიც არის და ანუ რა აკავებს საქართველოს ხელისუფლებას? ცით რა არის ახლა? გასაგებია რომ აღა მოწყვეტით რა ახლა ამდენი ხანია 11 წელია ხელისუფლებაში და რაღა მოწყვეტაზეა საუბარი. Ver gavige, amdeni khania khelisuplebashe, moqveta ras nishnavs, ver gavige ra, ekonomikuri moqveta ki eres zustatats ro aekhla ari, dro, anu kveqanam daqara, ki 12 tseria, daqara ekonomikuri urtiertoba, frenebi aghdga, uvizo mimosvla aghdga, esegi daiqo turistebma siaruli, tonaloba sheitsvala am molaparakeebshi, anu aba rodisga una dadges, is dghe, rodis ro meteori ro dagvetseba, tavzebashi. Ma vefikro pro Teheranshi iqo shesadzrebloba ami 3+3shi ro chasuri. Ჩვენი დელეგაცია. აი ეგ იყო შესაძლებელი. 3+3-ზეც არ ლაპარაკობენ. ზალკანიანი გადააყენეს, მე მგონი, სწორედ მაგიტო, რომ კაცმა თქვა, რომ კიო, ეს ოკუპანტი არისო, მაგრამ ეკონომიკური ფაქტორიდან გამოვიდეთო და უნდა დავიწყოთ შევიდეთო აი ამ მოლაპარაკებაზე 3+3. მაგრამ რთულია, სადაც ოკუპანტია მონაწილეობა და გაუსწორეს, რომ რთულია კი არ უნდა თქვა, შეუძლებელია, უნდა გამორიცხო. ხო და უნდა მან თქვა, რომ უნდა ჩვენ უნდა ვიყოთ აქ 3+3 ფორმატში და ჩამოვიდა ოსტინი სახელმწიფო თავდაცვის დივანი ამერიკის და მეორე დღე შეიცვალა რიტორიკა. ვერ გავიგე 3+3 ფორმატში არ გვიდა მონაწილეობა და 3+3 ფორმატი არის ტერიტორიული მთლიანობის აღიარება, იმიტომ რომ იქ როდესაც შენ საქართველო წარმოადგენ მთლიან ჩვენ და ყველა ცნობს იქ იმ შენ იურისდიქციას და იქ არა არც აფხაზები, არც ოსები, ეს არის უკვე აი სწორედ წინ ერთ-ერთი ნაბიჯი გადადგმული წინ. 3+3 ფორმატში არ ვდებით. ესე იგი მოლაპარაკება არ გვინდა. ესე იგი ერთ ოთახში რო არიან, მე მგონი ისე არის დაშინებული ჩვენი ხელისუფლება, აგერ პუტინი რო იჯდეს და აგერ მე რო ვიყო პირველი პირი, გახედვა საგზარული, არ უნდა შეხედო სახეში. არ უნდა ის უთქო კიდევაც ის ხაერი, სადაც არის ხელისუფლება. დავითაშვილი რო იყო ჩინეთში. ხო, ჩავიდა და როგორ იჯდაო იქო იმ ოთახშიო, სადაც ეს არ ხაერიც არ უნდა ჩაისუნთქო, უნდა გაიგუდო მოკვდე, იმიტომ რომ იმ ხაერს ისიც სუნთქავს რუსეთის ხელისუფალი. აი ეს არის, ეხლა და როდისღა უნდა დავიწყოთ, მე მაინტერესებს, როცა მიიერთებს. მერეც იქნება პოზიტიური სიგნალები, რო იცოდეთ. აი რომ მიიერთებს გეტყვით, ნუ უნდა შევეგუოთ ახალ რეალობას და მოდი ავაგოთ ისა. ამათ ისედაც არ უნდათ არც თვიან აფხაზეთ და სამაჩაბლოს თავი. ვინმე საკერია პირზე მაინტერესებს. ეხლა ეს ვიღაცების კომენტარები რო განაგეთ, ამათ გასკელებული ჯიბე ბიზნესები აქვს, ფეკებზე კიდია აფხაზეთ და სამაჩაბლო რა. ამათ ეხლა ისა ცოტა 1-10 მილიონი რო გადაუგდონ, შეიძლება ისიც თქვან რომ აღიაროთ აფხაზეთ და სამაჩაბლო მაინც არ არის ჩვენიო რა. მაინტერესებს შეიძლება ეხლა აი უნიკალური ოჯახი რო წაგართვან, სახლი რო წაგართვან, ქონება რო წაგართვან, ვით წაგართვა, ხო უნდა მიხვიდე და იმას დაელაპარაკო და უთხრა დამიბრუნეო. ესე იგი აი რაზე ვლაპარაკობ? ჩვენ ხო არ ვიძახით მონები ვიყოთ რუსების, გუბერნია შევიდეთ, რას ვითხოვთ? ელემენტარულს ვითხოვთ, რომ ჩავიდეთ დაველაპარაკოთ, ხო? და ამაზე გვართ შერაცხული პრორუსულებად, პუტინის აგენტებად, ეს ნაძირლები ესენი. ამათ ახსოვთ ის, რა ქვია, რო დაიწყებთ ამაზე ლაპარაკს, თქვენ გახსოვთ ის, რა ქვია, სტატუნაშვილი, გახსოვთ ის ადამიანები, რომლებთან თქვენ გახსოვთ ის ტაოკლარჯეთი, რამდენი ადამიანი გაათყავეს თურქებმა? თქვენ გახსოვთ ის? თუ გახსოვთ აფხაზეთის სამაჩაბლოს ოკუპაცია, ანექსირება რატო არ გახსოვთ იმისი თურქეთის მიერ საქართველოს უძველესი დედაქალაქისა და საქართველოს აი ამ მარგალიტისა, რატო არ გახსოვთ? რატო არ გახსოვთ ლორე? რატო არ გახსოვთ ჰერეთი? მარტო ის რო გახსოვთ და ჯერეგეთი იმის ისიც რო აი ესე გასახსენებლად რო არ გქონდეს და რო შეგვეძნოს დაბრუნება, ამას აქ თხოვთ. ანექსირებულის დაბრუნება მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ეს ქვეყნები რაღაცნაირად შეიცვლებიან. და აღერ გეუბნება კაცი ჩამოდიო, ერთხელ გითხრა, ორჯერ გითხრა და მე რეგისტრა განოლე და არ უნდა თან. აი როგორც ამ დონეცკი და ლუგანსკი და აი რა რიტორიკა ხო ხედავთ, რომ ჩვენ დღეს გამოდის პუტინი და ლაპარაკობს ჩვენ აი ამ მინსკის ფორმატში. არა ერთხელ თხოვეთ უკრაინას ჩამოსულიყო, ხო ეგ ტექსტი აქვს. მინსკის ფორმატში ჩვენ არ გვქონდა იმისი რაღაცა სურვილი, რომ მიგვერთებინა ეს ლუგანსკი და დონეცკი, მაგრამ უკრაინელებს არ უნდათ ამის გაკეთება. და აი ამას იტყვიან მე ისინიც სამაჩაბლოზე და აფხაზეთზე. ჩვენ თხოვეთ ქართველებს, ჩამოსულიყვნენ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, რვაჯერ და მე ბოლო-ბოლო იტყვიან, რომ არ უნდათ რა ვქნათ, მივიერთებთ ამ ტერიტორიებს. და მე ადექით და ირბინეთ მე იმითი, რა ქვია, პუტინ ხუილოს იმითი, რა ქვია პლაკატები, თქვენ იდიოტებო თქვენა. ხელისუფლებამ რატო უნდა იმოქმედოს ამ ანანისტი და აი ამ ბოდიში და გაუგონა რა ავაზზენი, აი ამ გირჩელების ის რატო უნდა ქონდეს ფსიქოლოგია, მაინტერესებს რა.
11 წელია ხელისუფლებაშია ქართული ოცნება. მაინტერესებს 11 წლის მანძილზე ერთხელ ხო შეიძლება შევხვდით, შევხვედრილიყავით აი ხელისუფლებას, აი მოკლავენ, გაგატყავებენ თუ რა? Ai rato, vergaugi, Demetre tavda de bulma, i-o dar, tavs, mokotnen, mokalaudnen, tavida, mai întâi sakartul oșe, ira tavi am cacva. Hora vin ar mokalau, se ca Moscou și Gamoric, cu liaro, ce-a cuide tica. La rodem de șeile, bada, tan rari, ci te zmachciobela, da sau le tico, ci tro mai zmogi, rem de bolos, ara. Hoi ci tro mai zgagam, amat goni, atro, ai rasa setru, ia tuga, ake tebe, mai ai gada urcebia, namas, ra. Me ai gulim, tkiu, art sertel, ar opinuar abhazeci. Magram, de când e pednieri, ai vedea, bașel, bă, tu pro camisca de bota guli, alba, timitoro, ai exila mazeromena, ha, da, când e aerarvici, gaugiș de bota, alba. Mai e, sakartveloși, una imartebodes, acție, imistuis, chiara, ragața, acisule lebzoro imarteba, una imartebodes, acție, rusetan, dialogis, dați rebaz. Ai amaze, isto, demnile, biruarian, uamravi, ca su, șegu, e tu, e nimas, racu, ia, dacă ar goasa, am te, e, ha, tu, e tu, e imis, iluzia, ca tro, ai ruseti, daișle, ba, da, argit, halco, rana, ira, daișle, teritoriul situizează zacal. Dar Ruseta, saprangetic, dașdeba, mola para că e bazi, americați, șehovici, teha, cecneti, somiș drosa, ceset izolația și arari, ho, teli, tavisi, arseba, sarca dacă am și izolația și arari. Este Ruseta, știți, arari problema. La problema, magat, izolația și muacție, da, Twitter, Ahmoc, ne-am zimit gomareba și Rusetis economica, Ahmoc, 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 რა შეეხება უკრაინაში არსებულ ვითარებას, მე აქ წინასწარ თან საუბრობდი, საფრანგეთის პრეზიდენტის ბოლოდროინდელი რიტორიკა ძალიან დამაფიქრებელია. Ის ამბობს, რომ დასავლეთმა არ უნდა გამორიცხოს დახმარების არც ერთი ფორმა, მათ შორის სახმელეთ ძალების გაგზავნაც უკრაინაში. Ამდენად რეალურია ეს განცხადება და თუ რეალურია, რას გამოიწვევს? Არა, მერე ჩვენ ხომ მოვისმინეთ იგივე განცხადება ნატოს გენერალურ დივანისა, რომ ეს არ შეესაბამება. Კი, ბაიდენმაც, მაგრამ ნუ მაკრონი არ იცვლის. ეს არის პოპულისტური განცხადება, სხვათა შორის ესტონეთი, რომ ესტონეთი არის, ესტონეთმაც თქვა, რომ ჩვენო ეხლა ვერ ჩავერთვებითო რუსეთთან დაპირისპირებაში, იმათმაც უკან დაიხიეს. Ჩვენ ხო ნახეთ იქ განცხადებები, რა განცხადებები აფხაზების ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ ჩვენ ხუსიტებსო მივცემთო იმასო, რა ქვია, მძიმე შეერაღებას, რომელიც მიწვდება დასავლეთ. აფხაზეთს რა შეერაღებავ? Და იტყვის რუსებს, ჩვენ რა შუაში ვართ, აფხაზები აწვდიან, ხო? Როგორც კი იქ გერმანელებზეც იყო ლაპარაკი, როგორც კი იქ გერმანული ტანკები გამოჩდება და საფრანგეთი, ან რუსებს დეჟავი უშეგრძნება გაუჩნდებათ ნაპოლეონზე და ჰიტლერზე. Აი ზუსტად მერე ნახეთ თქვენ, აი რუსების გაგიჟება თქვენ. დღეს პუტინი აკავებს კიდევ იქ იმას, რომ რუსეთი მართლა ვიქითკენ არ მიდის უფრო რა. Ruseti, ruseti, ai hoadre Putini, ai ragața aici. Putini, acavăm schider situația. Tore, ik martla, ari șignit brzola, te samhedroeb, salia, sutro, upro radicaluri, mokmede, bebit, ihebzvanelos, rusetma. Da, Putini, acere, samhola pes. Da, me, lap, visme, horme, zogier, tebis, ai, ისიც რა ჩვენ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, აი პუტინი რო წავა, მერე პუტინი დარჩა. ეხლა ხუთი წელი კიდევ ვიცადოთ. აი კიდევ რო პუტინი აირჩიონ, მერე რა ვთქვათ, გავიდა მთელი ცხოვრება. გავიდა. Და პუტინი რო წავა, თუ გონიათ, მერე ახალი პუტინი არ მოვა, არ შეიცვლება რუსეთის მიდგომები და პოლიტიკა, ის იქნება რაც არის. Da, garșemo, șei gaihet, gamoihet, romel, vingue sazgreba, vinari, ak, vera, vin, vershemo, cops, pers, rusebis, garda. Magram, a, kicit rari, ce mai ceaulat, mola parakeba, zic, hola parakom, ceaulat, ceaulat, mara ceaulat, mat horulat. Aia se, muhli șochebi ceaulat. Muhli șochebi ceaulat, nici la ze, nici nebat filisi, ai razic, nici nebat dialog, nici, ogot filisi, șeguin arciunet, ro sakartul, oikos, mart ot filisi, amazec teba, la parak, abhazeti, sama ceaulo, ai saertot, sua teritorie, hola peric, are bu, nici nebat, ceaulat, aia se ti textit. Თქვენ ვინაიდან ქართველები საერთოდ არ გავქრეთ, ერთი თბილისი და მისი შემოგარენი მაინც დაგვიტოვეთო. აი ამაზე იქნება ლაპარაკი. ამაზე. იმიტომ რომ ამათ რა გონიათ, იცით ახლა? ამათ გონიათ, რომ ეს რაღაცა მუდამ ესე იქნება. სოფლიო იცვლება. სოფლიო იცვლება და ჩვენ, აი როდესაც გვეუბნებიან, რომ ამერიკელები და რუსების გადასაწყვეტია ყველაფერი, ჩვენ უნდა ვიყოთ ესე ხარცეთოზე წამოწოლებული და ისინი რასაც გადაწყვეტენ, ჩვენ უნდა ისე ვიმო. არ არის მეგობრებო, ეგ ეგრე.
Politica, ისეთი რამეა, რომ შენ თვითონ უნდა გადაიწახვიდი ან ერთი გზით, ან მეორე გზით. Შენ გეკითხება, მასე რო ეფიქრათ, ეხა ჩვენ დიდ წინაპრებს და ეხა წამოწოლილიყო დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე და ეთქვა, კაცო, ეს დიდი მოთამაშეები გადაწყვიტავენ ჩვენი ქვეყნის ბედს. Ჩვენ რაშვაში ვართ, აკა. ისინი როგორც გადაგვიწყვიტავენ, ისე მოვიქცეთ. Ეხა ზოგიერთი ვაი და უი ექსპერტი ამას ლაპარაკობს, რომ ნუ ჩვენ უნდა დაველოდოთ, აი როგორც მოილაპარაკებს, აკი, ამერიკა და რუსეთი ლაპარაკობს, მაგრამ შენზეც ბევრი რამ არის დამოკიდებული. Ჩვენს გარკვეულ გადაწყვეტილებაზე. Ჩვენ 2003 წელს აი ამ სააკაშვილს, ამ ნაძირალას რომ არ აიღო შევარდნაძის დახმარებით, არავინ არ თქვას რომ ეხლა მაგან თვითონ მოახდინა აღება ხელისუფლების, შევარდნაძემ გადაულოცა მაშინ, როდესაც ხელი მოუთათუნა მის შვილს და ედუარდს რომ უთხრა რომ აი შენ უნდა იყო პრეზიდენტი, აი მაშინ გადაწყდა საქართველოს ბედი. აგერ არის გიგლა პარამიძე რომ როგორ იხილებოდა საკითხი სააკაშვილის გადაცემაზე ხელისუფლებას და ნანული იყო გაგიჟებული, როგორ ასაპირებო მისაო ედუარდო გაგიჟდიშენაო და მაშინ ქონდა გადაწყვეტილი ამ ნაძირალას, აი ამ სამშობლოს გამყიდველს, დასავლეთის აგენტს ედუარდ შევარდნაძეს. როდესაც 2003 წელს ევგენი პრიმაკოვმა ჩამოიყვანა აქ არძიმბა, აი როდესაც ლაპარაკობენ, აი რუსეთი როდის იყო რომ ამას გიბრუნებდა, გიბრუნებდა 2003-ში ევგენი პრიმაკოვმა, რომლის ზეგლიც უნდა იდგა საქართველოში, იმიტომ რომ კაცმა უდიდესი რამ გააკეთა ჩვენი ქვეყნისათვის, მაგრამ ჩვენ აუარი ვთქვით. Კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ხო ერთი პერიოდი რაღაცა ისეთ მოლაპარაკებებზე იყო ლაპარაკი და გამოვიდა ეს ფადი ასლი, ეს და ისაო, ჩვენო არ გვიდაო რუსეთის დაბრუნებულიო, აფხაზეთის სამაჩაბლოს ხებიც აყვნენ მერე ამას. ეხა რო გამოვიდეს პუტინი და რო თქვას, რომ აი ჩვენ რაღაცა დოზით, აი კი ბატონო და ესენი იყვნენ, რა თქვინა ჩვენ რუსეთის დაბრუნებული აფხაზეთის სამაჩაბლო. Მე უბრალოდ იცით რა არის, როდემდე შეიძლება თვითონაც იძახიან, რომ ჩვენ ვართ უმრავლესობა, ესენი არიან ერთი მუჭა ნაძირლები. Ჯო თუ ერთი მუჭა ნაძირლებია, რატო გეშინიათ მაინტერეს? მე რა გამიკვირს კაცო ამ ხალხის პოზიციაზე, ხალხის პარტიის პოზიციაზე? თქვენ ვერ გავიგე ქართულ ხალხთან ახარ თუ იმათთან ხარ ამ NGO სექტორთან? თქვენ თუ ხალხის პოზიცია გაინტერესებს, ხალხი არის მომხრე რუსეთთან ურთიერთობის. ჩადით კახეთში, ჩადით სვანეთში, ჩადით გურიაში. ეხა დაიწყეს ახალი კამპანია, ბატონო ჯავა, თქვენც კარგად იცით. ესე იგი ამ ემიგრანტებს ელაპარაკებიან ამ სალომე ზურაბიშვილმა, ეს ხალი კიდე მე არ ვიცი რა ეხლა. ესე იგი აი ნათქვამი არის რომ არასასურველი სექსუალური აქტის შედეგად თუ აი რომ შეგეტენება ქალიო, ეს ქალი შეგვეტენა, რასაც ქვია რა. არასასურველი სექსუალური აქტის შედეგად შეგვეტენა ეს ქალი და თქვენ თუ ბოდიში შეგეტენა ჩვენ რა დავაჩავეთ ქართულ ოცნებამ? ზაღლი ვინც მოკლა იმან უნდა გადაათლიოსო. თქვენ თუ შეგეტენათ ეს ქალი, აი ქართველმა ხალხმა რატო უნდა შეიტენოს ეს ზურაბიშვილი მაინტერესე? ქალმა აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა, თქვა რომ აფხაზი მოსამართლეების გადაწყვეტილებები არის სწორიო და დაიწყო ეხლა აი ამ ემიგრანტებთან ლაპარაკი ხელისუფლების ჩამოგდებაზე რა. ჩვენ რატო უნდა შევიტენოთ ეს ქალი? აი გაუგებარია ეს ყველაფერი და ეხლა მიდის ამ ემიგრანტების რაღაცა პოზიცია. მე მინდა რომ აი ამ ზოგიერთ გზაბნეულ ადამიანს უთხრა, თქვენ რომ აი მანდ ხართ ძვირფასო ემიგრანტებო, ძვირფასო ქალებო, ძვირფასო დედებო, მამებო, რომლებიც ხართ ეხლა უცხოეთში, ეგ იმ რუსეთის ბრალი კი არ არის, ეგ იმ ამერიკის ბრალია, ის საწარმოები და ქარხნები რომ გაგიდადგურათ. ეგ იმ დასავლეთის ბრალია, რომელმაც კავშირი გაწყვიტა ჩვენსა და რუსეთს შორის. ჩვენ რომ რუსეთთან გქონდეს ურთიერთობა, თქვენ მანდ არ იქნებოდით. Და სანამ რუსეთთან ურთიერთობა არ დალაგდება, მანამდე იქნებით იქ იმ ევროპაში და ამერიკაში ვიღაცების ბოდიში მომლელებად. იმიტომ რომ ქართული ეკონომიკა არის მიბმული ამ რუსეთის ბაზარზე. რატო არ მოხდა რომ ამერიკა თუ ჩვენი მეგობარია, რომ ის საწარმოები და ქარხნები ვერ აგუგუნა? იმიტომ რომ ვერც აგუგუნებს. Და ჩვენ ხედავთ აგერ რომ ბელორუსია, რომელსაც აგერ პირდაპირ მიბმული არის იმაზე რუსეთზე და ყველა 15, 20, 30000-იანი ქარხნები არის ბელორუსიაში. Და შობადობას აფინანსებს და ეხლა ბირთული შერაღება შეიტანა, აი ლუკაშენკოს განცხადება იყო რომ ხო გაჩერდნენო ეხლა და ვეღარ ლაპარაკობენ ვერაფერზე. გაწყვიტეს, აღარ არის უკვე ბაჭკა დიქტატორი და ვეღარც ლუკაშენკოს და ვეღარც ბელორუს ეხებიან, იმიტომ რომ უსაფრთხოების ხოლგა გადაეფარა ბელორუს და ჩვენი უსაფრთხოების ქოლგა არის დღეს რუსეთი. და თუ ჩვენ არ გადავდგავთ, ეს უსაფრთხოების ქოლგა გადაიქცევა საფრთხეთ უკვე. აგარც აფხაზეთი გვეკნება, აგარც სამაჩაბლოთ და ჩვენც ვეღარ დავიწყებთ ლაპარაკს უკვე, რომ მოდი დაველაპარაკოთ, მოდი რა ვიღას უნდა დაველაპარაკოთ, მე წაღებული რო ექნებათ ეს ტერიტორიები. დამთავრდება ეგ ამბები. დამთავრდება. Და მე მაინტერესებს, აი სირცხვილია ხვალ, აი ამ კაცის ვიზიტი არის სირცხვილი. აი ამ ნატომ დაგვაკარგინა ჩვენ აფხაზეთი და სამაჩაბლო, ამ ნატომ დაანგრია უკრაინა, ამ ნატომ დაანგრია ჩვენი საქართველო და ხვალ ეხა
Titi rambe bicneba, am apu, NATO s-a imat, am zeamot, albat, ikidan, dar agața, da, sisulele, da, aș panduri, dar agața, teliam be bicneba, ai am bicit în asta, e samarț. Rače, heba, kide vrtnișten, doban, sakit, da, inițiere buri, sakam te bude inițiativa, profesorit, cartule, bis propagandi, sakit, albat, sunt dacă am șirebit, Orkuris zemetiga uita rațes inițiativa gașgherta, mașinit cu arău, tahlovit orkuira și ich nebuda cu samușa o versie, ca un proiect, George Robitarari, da, are sau bari imazerum, 602, mas mohuis, rogurze creț de bugiusu, de ca nu-i știm cu așa, rața, helvare bis, provocireba. Tres, Tfilis Braidi, Marta Ostrahat, seminare, romansat, cu data sture bulat, a finanțeps Cairo-s განვითარების ფონდი და ნორვეგიის მთავრობა. Თქვენი აზრით ამ თემაზე ეს რამდენად მოხერხდება, რომ აი ხალხო რუსულ კანონს იღებენ და ნუ მათი გეგმარი რომ საზოგადოებას არასწორად მიაწოდონ ინფორმაცია, ანუ არა ის კი არა რაღაც LGBT პროპაგანდის ამგძალავი კანონი, არამედ ის რომ რაღაც ევროპას გვაშორებენ ამით და რაღაცა ბნელ საბჭოთა წარსულში გვაბრუნებენ. აი ესეთი ინტერპრეტირებით საზოგადოების დამუხტვა, აყოლიება და ხელბარობა როგორც გასული წლის მარტის დასაწყისში. რამდენად შესაძლებელია ეს ყველაფერი? იცით, აი ai sasacilu ari, eha 90-იანებში ქვეყანა იყო დანგრეული მართალია ეს ომის შემდგომ, მაგრამ ai ვინმეს რო ეთქვა ჩემთვის და ალბათ თქვენც გაგეცინებოდათ, ვინმეს რო ეთქვა რომ დღის წესრიგი უნდა გასაზღვროს აი ამ LGBTQ რაღაც აქტივისტებმა, რომლებსაც სახალხო ენაზე პიდარასტები ქვია, ამათი ბოდიში ჩვენ ამათი განცხადებების ეხლა განხილვა უნდა მოვახდინოთ სტუდიაში, აი გეუბნებით ამას მე არ დავიჯერებთ. Ესე იგი, ქვეყანაში ხდება ისეთი პროცესები, რომლებიც აი წარმოუდგენელია, რაც აი ვერ პროგნოზირებდი შენ. Რაზე ვლაპარაკობთ ხალხო, რაზე ვლაპარაკობთ? ესე იგი, ამათმა უნდა განგვისაზრონ ჩვენ. აი ეს არის ნატო სტანდარტი, ხო, ევროპული ღირებულებები. აი რო ვლაპარაკობთ თქვენ ევროპულ ღირებულებ და რო ჩვენ გვეუბნებიან ამ კონსერვატიულ ფლანგს რო წამოგვარტყამენ ხელს, რო ევროპაზე რო ლაპარაკობთ თქვენ და აი იქ რო დადიხართ ევროპაში საშოპინგოთ და მოგზაურობაში, კი მაგრამ ეხა საშოპინგოთ რო ვიაროთ, ეგ იმას ნიშნავს, რომ ბოდიში ქვეყანა იმნაირი უნდა იყოს. Სოდომ გომორშიც იყო კარგი ცხოვრება და ეკონომიკურად გამართული იყო სოდომ გომორი, მაგრამ იყო იქ გარყლილება იყო და იმიტომ განადგურდა. აი ეს არის დასავლეთმა დაუპირისპირა მართლმადიდებლო რუსეთს, ნატო დაუპირისპირა მართლმადიდებლო რუსეთს, აი ეს გაღწილობა. ეხლა ვიღაცათვის, კაი ეხლა თქვენ როგორ საქართველოში ერ გარგავა, აბა საბერძნეთში როგორ გაუვიდათ უძველეს მართლმადიდებლურ ქვეყანაში? მე არ ვიცი, იმ გარყნილების პროპაგანდის შესახებ კანონზე იყო საუბარი, დაანონსდა და მე რაღაცა ცოტა ვიღაცებმა ენა მოიჩლიქეს. Მე მახსოვს ევროკავშირის დროშა რო ჩამოხეული იქნა და სწორათაც კონსერვატიული მოძრაობის მიერ, და ამით ჩვენ სხვათაშორის ქულები დავიწერეთ აფხაზებთან და ოსებთან და აფხაზებმა და ოსებმა დაინახეს, რომ საქართველოში კაცებიც ყოფილანო. ესე იგი, ძალიან მალე მიიღეს კანონი ევროკავშირის დროშის დაცვასთან დაკავშირებით. ესე იგი, საქართველოში აი ამ სიბილწის და აი ამ ბოდიში და გარყნილების პროპაგანდის დროშა უფრო მაღლა უნდა იდგეს, ვიდრე ღვთისმშობელი? ღვთისმშობელი შეურაცხყვეს და გავიდა იმის შემდგომ 2-3 თვე. Და ჯერ კიდე კანონი არ არის მიღებული და ამ ევროკავშირთან დაკავშირებით, როდესაც ეს იყო აქტიობა, ხელათ მიიღეს ეს ყველაფერი. Მე არ ვიცი, რაღაცა გარკვეული ძვრები იყო დღეს. აი მაგალითად, ეხა მე მინდა რომ აი ძალიან კარგი სიუჟეტი ჰქონდა თქვენ აი ზონდერ ფემინისტური ფაშისტური აი სექტის გამოვლინებასთან დაკავშირებით, როდესაც უდანაშაულო ადამიანი დაიჭირეს ციხეში ვიღაცა ქალის ანონიმური ზარის გამო და ესე იგი კაცი მოკვდა ციხეში და მე მაგაზე ვლაპარაკობ უკვე კარგახანია, რომ ეს ზონდერ ფაშისტური ფემინისტური სექტა ანადგურებს ადამიანებს. თუ ადრე მაგალითად ნარკოტიკებს უდებდნენ ადამიანებს, დღეს ქალების ჩადება ხდება და ქალების მეშვეობით ხდება კაცების დაჭერა. Რა მნიშვნელობა აქვს ეხა ნარკოტიკი დაგიჭერენ თუ აი ეხა ეს ქალი რო იტყვის რომ მე რაღაცა ხელით შემეხოდა მომითათულა და რაღაცა, ბოდიში ამით დაგიჭერე. 80% ციხეში დღეს სწორ ამ ქალთა ძალადობაზე ზის. Და მე მინდა რომ ერთი აი ასევე საყურადღებო გარკვეული აი ამ სამართლებრივ საკითხებს ეხება სიტუაცია გაგაცნოთ. თქვენთანაც მოვიდოდა წერილი და მე ამ გარკვეულ საქმესთან დაკავშირებით მისაუბრია. საქმე ეხება აი უვადო მჟარდებულ პირებს. ესე იგი, ჩვენ რაზე ვთანხმდებით, რომ თუ კი მაგალითად უკანონოდ იჭერდნენ ადამიანებს იგივე ქალთა მიმართ ძალადობაზე,
ai Saakashvilis periodchi ekonomikur danashaulobebze ukanonot icherdnen politikur sakmebze ukanonot khob takhtebi tamaze da adamianebs azlerdnen 10 tsels 15 tsels moitsa ver gavige es uado patimrebi ketrovanebi rato ararian tu goniat ro ai 15 tseli tu miscesi rato ar sheileba ro uado patimari romeli zis sikheshi is ukanonot chasva Saakashvilma ara rakhan uado ari ui meci amas me ver shevekhebi amaze me ver vilaparakeb imito ro es uado patimari rato goniat ese Rato, am halchi romlepsat, ce se ghicar mogit geniat, adamiane bizian, uado, ciheși, arapris gamo, da, ce e namaze la paraki sa eto taragua. Ce e la ragața daic cu saubari, mi se sa hepro, amnistia unda gamo i ceso, nam uado patim reptan, da, ca și rebit, da, se ghi, hoelam jardebus, uado jardebus, ozdati, lizim jauri, da, ugă, când mog se ghi, ozda șețule, batim jauri, uado patim robis, ozdati, lit, da, efti meothedi, moa ca de bat sajelis. Ese ha picrop arastorinari, imitoro, tu SS mireba, meu picrop rom, uado, es garco ucilat, ai am sakit, uado, mșau de bulep, tan sakit, una gadat, es esero, uriata, stormetic, es pirol, octombramde, vinț uado sajeli, uado sajeli, mises, matunda șelțuarot, Oțițeli sajelit, maximaluri vada, da, am isatuis canonii și degat muacnet, efti meothedi sajeli, anu, vin se seghi, Saakashvili, scheli suplebi, spirobepsi. Da, aici este, da, uado, patimreba, misteți, mat unda, ai matze unda gaurcel de ses, amnistii canoni, da, pirul octombram de visat uado, sajeli, misteți, oțiți eli sajeli, tu nașe et solo tamat. Da, amnistii canoni, iert mi-o trebuie să mă oclez, ratul la pare copamas. Agenam cosme, da, tu ești anat gamu axaune, da, ai amaze, pirul marhmat, ar mă critica, ne-a tehla pirul iarhi, lesbosele bi sarhi, jahovic, itara, da, pirul marhmat, ki gada, jugo, pilbit, sihis, korot, teimuras, pacio, șara, შენიძეზე კაცი რომელიც იყო არის აფხაზეთში მებრძოლი მხედრული მამაცობისათვის აქვს მიღებული ვახტანგ გორგასლის ორდენი არის წარმატებული ბიზნესმენი აი თქვენ რომ გზავრობთ ლიფტით და იმაში რო უშვებთ 5 თეთრიანს აი ამ კაცის გამოგონებულია ეს და Saakashvilma დაიჭირა ეს კაცი ციხეში აი ეს ბიზნესი რო წაერთვა გადაღებულია ფილმები გადაღებულია არაერთი აი ამაზე მასალა არის სიუჟეტია დასკვნებია დაწერილი და ესე თეიმურა შარაშენიძის გავსად რამდენი ადამიანი კაცი პატრიოტი კაცი არის აი მე ამაზე რომ ლაპარაკობ ეხა ხო ვიცი ეს ვინც არის იმიტომ რომ მე ვიცავ ამპირონებას ისე დარწმუნებული ვარ სხვაც უვადო ბევრი არის ადამიანი რომელიც წვილაზე და მე მინდა რომ აი ეს წერილი თქვენთანაც მოვიდა იმიტომ რომ გამოუგზავნა თქვენ ტელევიზიას დაინტერესდეთ აი ამპირონები და თვითონ აი ამ საკითხიდან დაინტერესდეთ რომ ხალხო როგორ ეხლა რო გამოცხადა ის ამნისტია ჯერ ერთი და აი ამ ხალხს არ შეგო ეს ხალხი ცოდო არის ხალხი წვილა როზი არასდროს ვერასდროს რო ციხიდან ვერ გამოვა და პირიქით ციხიდან გამოსვლაზე და ამნისტიაზე კი არა ძალიან კაც პირობებში არიან არანაირი შეღავათები არ აქვთ და ონკოპაციენტია მაგალითად ეს თეიმურა შარაშეი და იმის უფლებას არ აძლევენ რომ უფრო მსუბუქ დაწესებულებაში გადაიყვანონ სადაც ისეთ პირობებში არ იქნება როგორშიც ეს არის ამაზე აი ამაზე უნდა გქონდეს ლაპარაკი და ეხა მე უნდა ვილაპარაკო აი პიდარასტების იმაზე რაღაცა მარშზე პარადზე და საქართველოს ესე იგი ჩვენ აი თქვენ რო ეხა სიუჟეტი ანახეთ აი ეს სემინარი მიდის ესე იგი ჩვენმა ხელისუფლება რუსეთთან ურთიერთობა ვერ უნდა დაიწყოს აი პიდარასტებში შიიტ რომ აი ეს აი ესენი აგერ მარშუტკაში რო ზიან და სხვათა შორის ამ მარშუტკაში ის ხალხიც იჯდა დღეს რომ აი ამ ოცნების პროპაგანდისტებია თქვენს კარგად იცით ეს აი მარშუტკაში იჯდა თუ ავტობუსში კიდე ხო და ეს ხალხი დღეს კონსერვატორები გახდნენ ისინი კიდე და ეს ხალხი ეხლა ესე იგი ამათი შიშით აი ამათი რომლებსაც ფინანსები ან თითოს ერთი თვეში 10000 ლარი ექნება ხელფასი ამათი შიშით ვერც ეროვნული პოლიტიკა ვერც გარყმილების პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი უნდა მივიღოთ ვერც ესე იგი რუსეთთან დავილაპარაკოთ აი ამ ერთი მუჭა ნაძილებს და შევარცხვინე მე ეს ხალხი ეხა ლაზარეს იმაზე რო გამოდიან და ეს ბაია დვალიშვილი არაკს ხვენია შეკაიქალო დედაშენი მიწაში ტრიალებს ეხლა ამ ხელა მსახიობი იყო დედაშენი და გამოდიხარ და ლაზარეს უდგები თავდებში და გამოდის იქ კიდე რამდენიმე რაღაც ადამიანია რომელსაც რაღაცა ეს ვაჟა ექიმი ვინც არის კი ვიცით მაგრამ სხვები რაღაცა სახეს წარმოადგენენ არ აქვს ხვენიათ ხალხო არ აქვს ხვენია მაგრამ რა გასაკვირია ბატონო ჯაბა როდესაც ქვეყანაში უნივერსიტეტებში ვიღაცა რო ახალგაზრდას დავინახავთ კონსერვატიულად აზროვნეთ ყველა მედიაში ტრიალებს ეგ ახალგაზრდა ისე დაანგრიეს ეს განათლების სისტემა ახალი ლაზარეები გამოდიან ახალი ლაზარეები იჩეკებიან ამ უნივერსიტეტებში და ესენი მადლობა სუფთა ეროვნულად მოაზროვნე ხალხი დღეს მართლა
Ai sasavleblis universitetis sasavleblis khemdvanelebi, kho? Pantaputi tundat cerdeni, gantsvadebebs tsamotsuli shezaget, imito ro tu tken arts gamodihart, khmas arigebt. Vera udgebi, tim qolapers. Da icit ra ingreva es sistema. Ara khar tken ghirsebi mandro aro. Chven unda vilaparakot marto, tken ar unda tkvat ro shesatsvlevlia es ganatlebis sistema, es boloniuri sistema. Bavshebi astavloben. Sheqrilia qola universitetebshi es natsebi da liberastebi. Kartuli 20-ebis iqo udidesi shetstomats da danashaulits. Rodesas 2012 tses romovidnen khelisuplebashi, a es natsebi da nats jalatebi da liberastebi ar gamoqaren. Javakhishvilis universitetdan ar gamo გამოყარეს ილია სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. Ერთადერთი დღეს უნივერსიტეტი, რომელიც აი ეროვნულ სტანდარტებს აკმაყოფილებს, ეს არის აი ხა სულ ჩანს აგერ ვიდეოში არის გეპეი. ტექნიკური უნივერსიტეტი, სადაც მართლა ის რექტორი ძალიან მაღალ დონეზე არის და აი აქ კიდე შენარჩუნებულია ყველაფერი. დანარჩენი ყველგან არის განადგურებული. Და კაცი შვილი ხმას არიღებს. Და არც არავის გამოსვლა არ უნდა. Arts arabis la parakianu, da, gerari tribuna, tkentan, tkentan, khmasarabine, ahali lazareebi gichekeba, ra, da, ehla, roda itskeba, ai archivnebi, ai davina, ha, tkentan, ager, randeni, universitetan, i džaba samušia, gamo, helevs, gasavsa, websalbat, tautmops, ehla, imas, rakuja, salomes, imas, tautmops, ima auditore, da, tu argamo, diha, elizbar, elizbarašvili. Romelic, Sesegi, Kaci, Čansahi poziții, Gamo Dio, Daka, te bivit, ne te ședo, Isau, prorusi, Haruta, gibit, auditorii, dar lamis Gamo Aktes, Kaci, da, fizicura ta cehte, ai cadrep sa cheda, erti situi targamovi, da, e džaba samușia, erti ganshade varga u celebi, aro, čems, čems, Sesegi, tanam și Romelic, Elizbar, Elizbar, Ačus, Šeurac, Kopa, Mijakenes, da, mere, kide, tauda, smamo, tam, irone baze. Da, sama gerot, Romjarius, hoda, utme, si si rapi, kabinet. Da, prezident, ma, când e vorba de virusul epizodenit, da, mi-e se va ia LGBT propagandii, s-a mutat la un canon de mintea Kithot, ceea ce robi cei nezargui în haos, magram, rașem, tu vași chaturi, tu în rom, canonici, eșmaritat, că ți-a laus, cartul de vis propaganda, da, e sari, canonii, rați, cerdeba, cu ehanas. Roguri unde ai, usis, canonii, ro, am tot asta, zici, da, acum, opitiv des, საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის ნებას და მოთხოვნას. Ეხლა ბატონო ჯერბა, ჩვენ რო დავიწყეთ აქ რო რელიგიის სწავლებასთან დაკავშირებით ქონდა ინიციატივა, ამათმა სხვანაირად გაიგეს და დაიწყეს იქ რო აიო აქო ქრისტიანობასთან ერთად მე ხა ყველა კონფესიას პატივს ავწე, მაგრამ ყველა კონფესიები უნდა ისწავლებოდეს, კაცო, მე ვერ გავიგე, ჩვენ ქრისტიანულ საქართველოში მცხოვრობ თუ სად? აქ ყველა კეთილი უნდა ინებოს და იცოდეს რომ ეს ქვეყანა არის პირველ რიგში მართლმადიდებლური ქვეყანა, მაგრამ ეს იმას ამნიშნავს, რომ ჩვენ უნდა დავჩაგროთ. Ეხლა ამათ, ეხლა თუ ისეთი კანონი მიიღეს, რომ იქ ეხლა ჯობდა არ მიეღოთო ის რო თქვათ, უნდა მიიღონ კანონი, რომლითაც სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დაიჯება ის ნაძირალა, ვინც ავადდა, ადგება და მაგალითად შებღალავს ჩვენ სიწმინდეებს. Და არა რაღაცა ადმინისტრაციული წესით 500 ლარი დაჯარიმდება. 500 ლარს ბაია პატარაია იმაში, რა ქვია, კაპუჩინოში და რაღაცა ყავაში იხდის, რადგან ფეშენ კლუბში რო შედის. მაგისთვის 500 ლარი, ეგ არის 1 ლარი. მაგათვის ეს ფული არაფერს არ ნიშნავს. Una წასულიყო ციხეში, ბაია პატარაია, უნდა წასულიყო ციხეში, აი ეს ნატაფერაძე და კიდე სხვები. Problema ca ai smividnen, da sa patria, da ce hapnezi, da sa rebavebi și iasfes. Da raga asta, verga, uite, am canonul smireba, mi-e martla, mi-e aruci, ar ce eu nebi modist, cu esro mi-e virepto. Nu e nu tebi, ai mi-e un canon, ai ce ho guac, ești dacă, bara, actu ehla, administrația ulicesitic, o da, ja, diesc medeba, mas ehla, ager, aris, saracuia, etnicuri, șuhlis, gaguie baze, mokmedeb, canon. Eha, canon, eha, canon, arsebob, zogi, canon, magreb, arik, eha, tu mi ires, canon, da, ide, arga, ar, mokmeda, da, arik, na, gata, rebul, realul, ați horeba și radgina. Rusi turiste, bizgan, da, ica, la escu, canada, roda, roda, vitho, di, tahinan, ce mi studi, da, ro, halho, vincam, ruseb, dazdebs, etnicuri, șuhlis, gaguie, bizgan, mi ies, pasul, zgeba, și aramin, ertikați, ți-ar da, žila. Da, mi to nu zari, da, ica, la sakartul, turiste, bizgan. Tkvena gaqt, vinis karkhanebi da tkvena gaqt, restoranebi da sastuvroebi, tore me arts biznesi mak da arts mak rusi turistebi chamosla, ar chamosla me piradat naklebat mekheba saertot, ra. Me arats biznesebi mak da me magiti puls avsheulob. Tkven sheulobt magiti puls. Da, akidan gamomdinar ekhla kanonis ekhla mireba erti ari da mere gamoqeneba am kanonis ekhla tu ar gamoiqenes e kanoni da tu amar shen ekhla pirvel rikshi ega guak ro jen miigon es kanoni da ra vitsi ra ushili tu ki eurokavshiris droshastan dakavshirebit ert kvirashi miigo parlamentis tavjdomare kuchavab mashin is
ეხა რა გახდა ეს რა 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 სამი თვე რა თუნდა ამას თან თან მაგის მიღება ეგ არ არის კონსტიტუცია რო ცვლილებები შევიდეს კონსტიტუციაში თავისუფლად შეუძლიათ ხო და ხალხიც დაისვენებს ჩვენც დავისვენებთ აი ეს ნაძირალა ნატაფერაძე ეხა რა თქმა უნდა სტალინი წმინდანი არ არის რომ მისი რომ შევადაროთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ ძეგლის განადგურებაც დანაშაულია აი იცი როდის ეგ რო დაჟილიყო იმისთვის რაც მაგარ ვარიანში გააკეთა იქ სტალინის ძეგლი რო შეღება და რომ ვიღაცას ერთი მწარეთ რომ მოერთხა მაგისთვის სამართლებრივად მაგი მეორეჯერ იმას ვერ გაბედავდა რაც იქ გააკეთა სამებაში აქიდან გამომდინარე რა ვიცი მე ჩვენ რას ვითხოვთ ეხლა იმიტომ არის ამ ქვეყანაში არაფერი კარგი რო აღარ ხდება რომ ღვთიშობლის წილხვეთ ქვეყანაში ღვთიშობელს შეურაცხყოფენ და ჩვენ აქ ჯიღზე რაღაცა ვიცემთ გულს და რაღაცა არაფერი რაღაცა მარტო მხოლოდ განცხადებები გვესმის და თუ კი შედეგი არ იქნება კანონს არ მივიღებთ ეხა უკანონო ქვეყანაში არ ჩვენ გვიდა ცხოვრება რას ვითხოვთ ელემენტარულს ვითხოვთ და მე ვერ ხვდები ხელისუფლება რატო აჭიანურებს ამ ყველაფერს, მაგრამ კი ხვდები დასავლეთის ეწოლით ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ აი ხო ხედავთ, აი დასავლეთის ეწოლით კანონს ვერ იღებენ. დასავლეთის ეწოლით რუსებს ვერ ელაპარაკებიან. დასავლეთის ეწოლით რუსული კომპანიები ვერ შემოდიან ბიზნეს, ანუ დიდი კომპანიები. დასავლეთის ეწოლის გამო პარლამენტში კონსერვატორების შესვლა აკრძალულია. დასავლეთის ეწოლის გამო ანგარიშები უნდა დაუყადაღეს პარტიებს, რომლებიც ლაპარაკობენ სიმართლე. დასავლეთის ეწოლით სიხდეთმა არ უნდა ჩართოს ტელეკომპანია სეზონი და ალტიფო დასავლეთის ზეწოლით ქუჩაში ვერ უნდა გახვიდე პიდარასტები რო არ დაინახო დასავლეთის ზეწოლით კიდე აი ჰაერი ვერ უნდა ჩაისუთქო იმიტომ რომ მოწამლულ გარემოში ვცხოვრობ და ვერ გავიგე მე დახვდით ამ სტოლტენბერგ და დაიჭირეთ ის მაგათი პიდარასტების დროშა სტალინმა გერმანელები ამუშავა საქართველოში უფასოდ და მაგის გერმანელი მუშების დამსახურება სანაპირო და ძალიან ბევრი ობიექტები რომლებიც საქართველოში უფასოდ მუშაობენ და დღეს დასავლეთმა წაიყვანა საქართველოდან ადამიანები და მონებათ ამუშავებენ აი ეს რეალობა არის დღესა და დევანდელობასა და ბაშკირეთში დასავლეთის ზეწოლების შიშიც ანუ ის რომ დასავლეთი გარედან პოლიტიკურ ზეწოლას გაზრდის ხო არ ფიქრობთ რომ ოცნებაში შიგნითაც არის შიში იმიტომ რომ ბევრი არ იქნება მომხრე ესეთან პირდაპირ დიალოგის მე მაგალითად ველოდები რომ თუ დააყენებენ რეალურად ამ LGBT პროპაგანდის ამგზავრ კანონს და ამას რაღაცა მხელვარება თუ მოყვება ველოდები რომ როგორც აი მაგალითად ხო გახსოვს ეროვნული ბანკიდან როგორ გაიქცა ხალხი მარტის დასაწყისის გასული წლის მოვლენების დროს უმრავლესობა რომ დატოვა რამდენიმე ადამიანმა მე ველოდები რომ ამ შემთხვევაშიც ეხა ეს შერყევაც გარკვეულ დანაკლისებს გამოიწვევს ხელისუფლებაში. ხო არ ფიქრობთ, რომ ხელისუფლებას მაგისაც ეშინია, რომ შიგნით თარ არის აზრის ერთიანობა ამ საკითხებთან დაკავშირებით? არ ვიცი ახლა ამ გარყვნილების პროპაგანდასთან და აი რუსული ის არ აქვს. მაგას ხვანაირად დაახლოვდა. რუსეთთან სიტყვაზე, აი რუსეთთან მაგალითად რუსეთში რომ ვიზიტი შედგეს, მე მართლა ვიტყვი რომ შეიძლება მართლა იყოს შიგნით გუნდში რეაქცია. და ამიტომაც ვითხოვ რომ საქართველოს ხელისუფლებას თუ უნდა რუსეთთან დიალოგი, აი ესეთი მსგავსი ტიპის დეპუტატები არ უნდა იყვნენ მომავალ პარლამენტში. რო არ აუფეთქდეთ იქ სიტუაცია და ეხლა რა ვიცი ამ გარყვნილების პროპაგანდის შესახებ თუ ვინმე გამოვა ქართული ოცნებიდან, არ ვიცი ეხლა თვითონ ისეთი ხალხი რომლებზეც ეჭვმეპარებოდა იმათ მაწიეს ამაზე საუბარი, რომ კიო ეს მისაღები არისო და ეხლა აბა მაშინ ახლა თუ ის ახლა ბოდიში და პიდარასტების კანონი ვერ მიიღეთ და თუ გაყვილების საწინააღმდეგო კანონი მაშინ წაიყვანეთ ეს პიდარასტები და თქვენ ყავდეთ სახლში მაშინ რა უბედურება არის ახლა ვერ გავიგე ჩვენ რატო უნდა ვითმინოთ ახლა იმ სალომესი არ იყოს რატო უნდა ვითმინოთ ჩვენ ეს ყველაფერი რომელი აი ეხლა ვინ უნდა გამოვიდეს რა არის აქ რომ ხატს შეურაცხყოფ არ უნდა მიაყენონ და ეს დაისაჭო აი რომელიმე თქვენ წარმოგიდგენიათ რომ გამოვა ქართული ოცნებიდან და იტყვის რომ არა ეს არის რუსული კანონი იტყვის მაგას ვინმე მე არ ამგონია ანუ შეიძლება თქვას მაგრამ რამდენად არა ვერ იტყვის ამას რანაირად უნდა თქვა ეგეთი რაღაცა მე ვერ ხვდები რანაირად უნდა თქვა ჩვენ მარტოა ქრისტიანულ იმაზე ხო არ არის ხა იგივე ეს ცელდება მაგალითად მეჩეთზე ხო ანუ ყველას ვიცავთ ამით იგივე მეჩეთში ვიღაცა რო შევიდეს და რაღაცა რო გააკეთოს იგივე სხვა კონფესიების იმაზე ყველა უნდა დაცვი ჩვენ აქ მარტო იმაზე ხო არ ვლაპარაკობ ჩვენს გარკვეულ აი კონფესიაზე ჩვენს სიწმინდეებზე ვინ უნდა გამოვიდეს ამაზე წარმოუდგენელი ერთადერთი ეს არის რომ დასავლეთი ახლა რომელიც აფინანსებს ამ სექტას, რომელიც ეკლესიას ებძვის,
ესენი რა თქმა უნდა ამ NGO-ებს ახმაურებენ. Საქართველოს მტრები, დაუძინებელი მტრები და მართლა ლავრენტი ბერია ეროვნული კაცი. Დღეს რო ლავრენტი ბერია ცოცხალი იყოს, ეხლა ანა ნაცვლიშვილი და ეს წითლიძეები და ეს ნაძირლები დღეს იქნებოდნენ საკმაოდ კომფორტულ საჯეთასრულების დაწესებულებაში, სადაც იქნებოდნენ პრივილეგირებული სამჯერადი კვებით, უპრიმიტი, უფასო გაზეთებით და იქ გაეცნობოდნენ პოლიტიკურ სიტუაციას და მერე თუ გააკეთებდნენ განცხადებას არვი. Ლავრენტი ბერია რო იყოს, ლავრენტი ბერია საქართველოს გამოყოფა რო უნდა და იმ ხალხს, მისი კაბინეტიდან ვერ გავიდნენ ის ხალხი. Და დღეს მაკაც ეძახიან მოღალატეს. ეს ნაძირლები ესენი. Და დღეს აი ეს მაშინდელ ეპოქაში და ეხლა ამბობენ რეპრესიები იყო. გაიხლა მაინტერესებს ეხლა ეს მოღალატეები, ეს ნაძირლები. Მე ნამდვილად არა ვარ დახვრეტის მომხრე, მაგრამ რო იყოს ესენი დასახვრეტები არიან ნამდვილად. Აი ადამიანები რომლებიც ლაპარაკობენ რომ ეს რუსული კანონია, ესენი არიან კედელზე მისაყენებელი ხალხი, რა. Მე სამშობლოს მტრებს არავის არ დავითობ. Მე შეიძლება ჩემ პირად მტერს შეუნდო რაღაცა, მაგრამ აი ეს ბაბუცა პატარაიებმა, რომლებაც 80% ქართველი კაცებისა დაიჭირეს. ეს ბაბუცა პატარაია, რომელიც აი დამიჯილდოვა, აი ამ მოღალატებ და სალომე ჩენი, სალომე ზურაბიშვილო, შენ ვერ გაასწრებ ამ ქვეყნიდან. შენ როდესაც დაამთავრებ შენ საპრეზიდენტო მართველობას, საფრანგეთიდან ჩამოგიყვანენ და მიგიჟიან აქ. შენ თელშან ცხოვრებას, შენ დარჩენილ ცხოვრებას გაატარებ საჯეთ ასრულების დაწესებულება. Და თქვენს აი ენჯეუებო, აი ეს ფულები რაც იშოვეთ, უკან მოიტანთ იმ ფულებს. იმიტომ რომ თქვენ ხართ საქართველოს მტრები. Თქვენ უგონიათ რომ შექჩებათ ეს ყველაფერი რა და განსაკუთრებით კიდე აი კინწურაშვილს მინდა მივმართო სიცოცხლე როგორ გამწარებული ეხლა ზაგერ ფეისბუქი თქვენს გამო შეზღუდვებით რომ იმაშვება გადასცემ ჩვენს გადაცემას აი კინწურაშვილო შენ ათმაგად მოგეკითხება ეს ყველაფერი რა ყველას სათითაოდ მაქვს შენახული იმ მყარ დისკზე თქვენი სახელი და გვარები ეხლა პასუხს არ გაგძლევთ იმიტომ რომ აზრი არა ყველანი დაიჯებით და შეიძლება სიკვდილითაც კი ოღონდ სამართლებრივად. შეიძლება ამოქმედდეს საქართველოში დახვრეტა და დაგხვრეტონ თქვენ. იმიტომ რომ ერთი და იმ თქვენ არ ახართ სახელმწიფომ არ უნდა არჩინოს თქვენნაირი ადამიანები. თქვენ არ ხართ პარაზიტები და თქვენზე არ უნდა დაიხარჯოს პული ციხეში.